გამოგიშვებს, ნუ გამაგიჟე, უთხარი რომ კაცები მივდივართ ფეხბურთის საყურებლად ბარში თქო. რა, რას არ გამოგიშვებს? არა, ეხა შენ მართლა გაგაგიჟე ეთყობა. აბა, ეგრე კი არ უნდა. აბა როგორ? კაცები მიდიან ფეხბურთის სათამაშო და მე წავყვები. არა, გეყურება. არ მინდა რა, არ მინდა ეს გატკეპნილი იუმორი რა, არ მინდა. ირაკლი? ხო. მე მოვდივარ. მოდი ხარ. შენ ხო მოდი ხარ. კი. ძმები ხართ რა. აბა ეხლა რა. მაგრამ ასე ჩაცვლებით ხელ ვერ წამოხვალთ. რატო მოდაში არა? რა ჩემი კაცო. მოდაში არა ეს. თუ გულშემატკივრობა, გულშემატკივრობა იყოს. აჰა, ეს შენ? ეს შენ. ჰა? რატო არ ეწერია? ირაკლი. ჰა. იცი რა მაინტერესებს? ისეთი მაისური ხო არა გაქვს დიდი კათხა ლუდი რო ეხატოს ან დიდი კანჭი. რა ადგილია? მე პირადად ხო. მათი გულშემატკივარი უფრო ვარ.